285 ათასლარიანი პროექტი, რომელიც არ შესრულდა, GID საჩხერის მუნიციპალიტეტთან ზების რეაბილიტაციის საკითხზე დაფორმებული ხელშეკრულება დაარღვია. რამდენიმე გაფრთხილებისა და ფინანსური სანქციის დაკისრების შემდეგ კომპანიის ხელმძღვანელმა დავით თანანაშვილმა მუნიციპალიტეტთან კონტაქტი შეწყვიტა. სატენდერო ხელშეკრულების დარღვევის გამო კი GID-ის ჯარიმა ყოველდღიურად ემატება. საჩხერის მუნიციპალიტეტსა და GID-ს შორის გაფორმებული სატენდერო ხელშეკრულებით სავანე, არგვეთი, მახათურის საავტომობილო გზის რეაბილიტაცია 30 ოქტომბრამდე უნდა დასრულებულიყო. სამუშაოების შესრულებისთვის კომპანია მუნიციპალური ბიუჯეტიდან 257 000 ლარს მიიღებდა. კომპანია მაღებული ვალდებულებები სამი თვის შემდეგაც ვერ შეასრულა. მოსახლეობა კი უკვე შეკეთებული გზის ხარისხითაც უკმაყოფილოა. ეს გზა გაკეთდა ძალიან ჩქარა, ძალიან სწრაფად, რაღაცისთვის არ ვიცი რატო ეჩქარებოდათ. ერთშენი რაღაც ეს კიდე მოვიდენა სევით მაშინ გაკეთდა და არის ასეთი გზა. მანქანებმა უკვე ამოყარეს და ჩვეულებრივად არის გზა დაზიანებული, ასე რომ ვთქვათ, ეტყობა უბრალოდ შეკეთებული, რომ შეუკეთებიათ რამდენიმე ხნის წინ, მაგრამ ფაქტიურად გზა არის საშინელ მდგომარეობაში. სატენდერო ხელშეკრულების თანახმად გზის სარეაბილიტაციო სამუშაოებისთვის საჭირო თანხას GID-ის სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ბიუროს დასკვნის შემდეგ მიიღებდა. კომპანიას ხელშეკრულებით განსასრული სამუშაოები სათანადოდ არ შეუსრულებია, თუმცა მუნიციპალიტეტის ექსპერტიზის ბიუროს დადებითი დასკვნა წარუდგინა. სავალალო მდგომარეობაშია მთლიანად გზა. ქონდა ძალიან რთული საუბრები, ნამდვილად მწვავე კამათი და მე კატეგორიულად ვარ განაცხადე მის ექსპლუატაციაში მიღებას. კომპანია GID-ის წარმომადგენლები გზების არასათანადო შეკეთებას მიწოდებული მასალის დაბალი ხარისხით ხსნიან. ხოლო ორი წლის განმავლობაში მოეწოდა უხარისხო ასფალტი, რომელსაც ალბათ ბიტუმის შემცველობა არ ჰქონდა ინდივიდი მიცემული კილოგრამობით, ხო და დაიშალა ასფალტი, ეს იყო ხარხვის დაუდევრობა. უცნობია, როდის და როგორ დასრულდება საჩხერის მუნიციპალიტეტსა და კერძო კომპანიას შორის წარმოქმნილი დავა. GID-სთვის დაკისრებული ფინანსური სანქცია კი ყოველდღიურად იზრდება. შეპესე GID-მა დაახლოებით 43 000 ლარი ჩარიცხა ბიუჯეტის სასარგებლოდ, რომელიც კიდევ აუცილებლად მოუწევს ჩარიცხვა, იმიტომ რომ პირდასაწყებლო მიდის 204 ლარის ოდენობით ყოველ ვადაგადაცილებულ დღეზე. ხელშეკრულებით აღებული ვალდებულებების შეუსრულებლობის შემთხვევაში კომპანიის